მე ღარიბი ბიჭი ვარ. თქვენ დიდარი ბრძანდებით. ვეჯერ ცოლი ვერ მომყავს, თქვენ მესამეს შორდებით. თქვენ დიდრული სახლი გაქვთ. ჩემი შელანძღულია. თქვენ მეგობრებს გულიც აქვთ, ჩემი მარტო გულია. თქვენ ბევრ ვინმეს უყვარხართ. ერთ გულსა და დროებით. მე კი ვისაც უყვარ ვარ, ვეყვარები ყოველთვის. თქვენ აღარ გაქვთ ოცნება. ან რომ კონდეს ფიქრები. მე კი მთელი ცხოვრება მეოცნებე ვიქნები.